ასე რომ უკრაინაში ომის დამთავრება ტრამპზე ყოფილა დამოკიდებული, თქვენ ასე გფიქრობთ? არა, არა, არა. ეგ გაგრძელდება, გაგრძელდება. არანაირი პირი არ უჩანს მაგას. ეგ თვითონ უნდა დაყაროს ფარხმალი მთავრობამ, რომელსაც სათავეში ზელენსკი უდგას. აი მან უნდა თქვას, რომ აღარ აფსე შევაჩერეთ. ამას გააკეთებს? ან ხალხი უნდა აუჯანყდეს, განხეთქილება მოხდეს რადაში, ოპოზიციონერი ყავდეს ამას და როგორც გიტლერს ტყავი გააძრეს გერმანელებმა ბოლოს, ასევე მოიქცენ უნდა ზელენსკის გააქცევენ მანდატთან, რომ დამთავრდება ამით. ამას პირი არ უჩანს, ხო? არა, აი როგორც ავღანეთში 30 წელზე მეტი მიდიოდა აი რაკეტები ჭახაჭუხი და ბაზარში ხალხი ვაჭრობდა. აი მას რატომღაც ახალ მოცემულობაში ხალხი შეეგუა რაღაც გარკვეულ ადგილზე ომია, რაღაცა ჩხუბია, იქ არ შევალ მე და აქეთ ვიცხოვრებ. აი კიევი მაგალითად არის ნაკრძალი, ცხოვრება დუღს, რესტორნებშიც დადიან, არაფერი არ შეცემულა ქალაქ კიევში რო იცოდეთ. და სხვაგან იქით ხალხი აიყარა და პოლიგონად აი საწვრთნელი რაღაცა დააცარიელეს და ერთმანეთს ცდიან იარაღებს დასავლეთი და რუსეთი. და ხალხსაც ახოცინებენ ერთმანეთს. ხო? ესე იგი, ვარჯიშები, საწვრთნელი საომარი ვარჯიშები, აი ესეთი ცარიელი ტყვეებით რომ მიდიოდა რაღაც, ხო, ესეთი ტყვე, ხალასტოი ტყვეებით. ეხლა მიდის ნამდვილი რა, ნამდვილი ბრძოლა მიდის. პოლიგონად არის რაღაც ტერიტორია. მაგრამ ქალაქები არის, რომელსაც ბომბი არ ჩავარდნილა უკრაინის ქალაქები. რატომღაც იქ არ შედიან. და აი ეს ახლა გვაფიქრებინებს ბევრ რამეს და რა ყოვლის მომცველი ომი სწრაფად გაჩერდება ეხლა რომ შეეხო ყველას. აი კიევს არ ეხება, მთავრობას არ ეხება, მინისტრებს არ ეხება, მათშვილებს არ ეხება და რატო გააჩერებენ ამას? ჯოგს კიდე აგერ მიდი რა იომი არ გინდა აგერ თოფი და აგერი რა ჯობია ახალგაზრდას კიდე ხო იცი თავში ჩიტები უქრის რა. შეტენე პატრიოტიზმი და დამთავრდა. თოფი მიეცი და იომოს. ასე რომ თქვენ დარწმუნებული ხართ რომ 20 იანვრიდან ტრამპი ესე იგი იმავე წუთში ჰოპ და ხელს აწევს და ომი გაჩერდება. არა კაცო, არა, აი გაგრძელდება, გაგრძელდება. თვითონ უკრაინელები არ გაჩერდებიან ჯერჯერობით, იმიტომ რომ მაგრად შეყოფილი აქვთ მაგათ და ხალხი დაიხოცა, ბოღმები, შური, სიძულვილია დათესილი რუსების მიერ, იმიტომ რომ ხალხი დაიხოცა და ახლა წარმოიდგინე ოჯახი, რომელსაც შვილი, ქმარი მოუკლეს, შვილი მოუკლეს, დაინვალიდეს, იმას რუსებში აყვარებ ახლა? რას ლაპარაკობთ? სიძულვილია, ხო, აი როგორც სააკაშვილის რეჟიმის სიძულვილი ქართველებს რატო აქვთ? ვინც გამოცადა ეს ტანჯვა, ქალმა ქმარი რომ მოუკლა სააკაშვილმა, დაუინვალიდა, შვილი დაუინვალიდა. იმას გააგონებს სააკაშვილს, არ გამაგიჟოთ რა. და ეგენი ჯერ ხო არ გამოსულან. ესეთი ადამიანის ბუნება რა. რუსეთში, იმაში, უკრაინაში, ბიჭო, მასშტაბებია ისეთი, რომ 9 მილიონს მიაღწია უკვე უკრაინელი მოსახლეობის ბავშვების დახოცვა, აქეთ რუსები, ხო, იქითაც სიძულვილი იქნება. ხო, რუსებს სიძულვილი არ იქნებათ უკრაინელების შვილი რომ მოუკალი, ქმარი რომ მოუკალი? როგორ გინდათ ეს გაანეიტრალოთ? ისა რა ქვია, ტრამპი ქრისტია? სიძულვილს როგორ ამოიღებს? სიძულვილი მაინც იქნება. ეხლა ოსეთსა და საქართველოში დაპირისპირება, მაგრამ სიძულვილი ოსების მიმართ ქართველებშიც არის, იმ ოჯახმა მიციწვნია. და ამიტომ როგორ გაუტყდათ, როცა თქვა რომ შევერიგებდი, ბოდიში მოუხდი, აუ გაგიჟდნენ. იცი ვინ? ვინც იქ ტრაგედია ოჯახში დაუჯდა. შვილი მოუკლეს ოსებმა, ოსეთის აწამეს. ასევე ოსებს აქვს სიძულვილი, ოსებშიდაც ბევრი შვილი მოუკლეს გამიგეთ ქართველებმა. აი ეს როგორ უნდა შეარიგოთ? აი სიძულვილი როგორ უნდა გარდაიქმნეს სიყვარულად თუ შეგიძლიათ მითხარით. ამიტომ აქეთ არაფერი არ გამოვა. ხო, დაპირისპირება არ არის, მაგრამ სიძულვილი ერთ მხარეზეც არის და მეორე მხარეზეც. აი წლები უნდა მაგას რომ დაიხოცება მოძულე ხალხი და უკვე ჩვენ აღარ, აი როგორც მაგალითად თურქეთს, ქართველს არანაირი სიძულვილი არ აქვს თურქების მიმართ. მაგრამ ახლა უცებ რო დაბრუნდეთ მე-17 საუკუნეში, ხო გაგიჟდებიან ის ქართველები. შვილები რო მოსტაცეს, გაუყიდეს, რამდენი ბავშვები იყო, ვიცი, გაყიდული სტამბოლის ბაზარზე? აი ახლა თურქეთის სიძულვილი ქართველს ხო მართლა არა აქვს? არანაირი აბსოლუტურად რა. გადადიან იქეთ, მუშაობენ, მეგობრობენ, თურქები შემოიყვანეთ, თურქებს არავინ არ აგინებს, არავინ არ ეჩხუბება, რუსების სიძულვილი არის. და რატო ამასაც გეტყვით? აი რუსები შემოვიდნენ ოსებთან ერთად, აფხაზებთან ერთად იჩხუბეს, ბავშვები დახოცეს ქართველების, მესმის ქართველებისა, რატო აქვთ რუსების სიძულვილი, მაგრამ არ მესმის იმ ქართველისა, აბსოლუტურად თუ არ შეგეხო შენ რატო გაქვს სიძულვილი. არ მესმის იმ ქართველისა, რომელსაც საბჭოთა კავშირში არ გაუვლია 30-იან წლები, 70-იან წლები და სულ ფოფინსა და ღაღანში იყო საბჭოთა პერიოდში. ლაშა ბუღაძის ოჯახი. ამას სიძულვილი რატო აქვს? შეუძლია აგვიხსნას? თუ ჩვენი სიძულვილის გამო არის ეგ. აი ეს არის მატრაბაზობას აქვს ადგილი. ამათი არ მესმის, იმისი მესმის სიძულვილი რატო გვაქვს? კი არ ვამართლებ, რომ სიძულვილი არაქრისტიანული არის და ამას აღმერთის გარეშე ვინ აღმოფხრის თავის გონებიდან და გულიდან, ხო? ღმერთი უნდა შეგეხოს, რომ მტერი შეიყვარო. ამიტომ ქრისტიანობა როგორია საქართველოში? ხო, ქრისტეს იყენებთ, მის ადგილზე სატანაა და იმას სიძულვილი აქვს. სატანას სიყვარული არ აქვს. სიყვარული ღმერთს აქვს. ამიტომ არის საქართველოში სატანური რელიგია. სიძულვილის ერთმანეთის გაუტანლობის. და რომელ ევროპაში მიდიხართ? სიძულვილით ევროპაში იქ რა გონიათ რა ანგელოზები არიან? იქ სიძულვილის სქემაიც მაგარი მკაცრი კანონებით აჩერებენ. და მაგიტომ იძახი ტრამპი როგორ გააჩერებს ამას მეთქი, სიძულვილს როგორ გააჩერებ? აი იცით რა ანტაგონიზმი იქნება მერე? აი შენ უნდა დიქტატურა გაუშვა. ხო, რა ვიცი, მე არ მესახება ეს რა. ღმერთის ჩარევის გარეშე გამორიცხულია მეგობრებო. ტრამპი იქნება უკრაინაში ომი გაჩერდება. ომი არა ის ომი არის გულში. ადამიანის გულში რო არის ომი, ეგ არის პრობლემა. რომ არ ყოფილიყო გულში ომში, აი თუ ჩემში არ არის ომი, რაც არ უნდა მითხრას ახლა მთავრობამ, აგერ თოფი და წადი ახლა ეომე ავღანეთში ვიღაცო, მაგას გავაკეთებ მე? არა რა, რას ლაპარაკობ? გულია ვერ მოვკლა, არ ვერ მოვკლავ იმას, ვერ გავიგე რატო უნდა მოვკლა ავღანელი. უფრო მეც გეტყვი, აი აფხაზეთში. ხო, კიდე კაი ამ ეგ უკვე განცდა აღარ მქონდა, კიდე კაი, მადლობა ღმერთს. და მე იქით ვეუბნებოდი ადამიანს, აი რატო მოკლა აფხაზი, სიძულვილი არ ამაქვს მეთქი და ადამიანი ხო არის მეთქი და გაოცდნენ. არა მაქვს სიძულვილი, შენ თუ სიძულვილი გაქვს, სიძულვილი გადაგიყოლებს შენ მეთქი. ხო მოდიოდნენ ბიჭები, წავიდნენ ხო? ბევრი დარჩა იქ. ვინც დაიჯერა ამ საუბრის მერე გადარჩა. ნუ თხარი სად წავიდე ახლა, ძალით არ მე რატო მოკლა აფხაზი, არაფერი არ დაუშავებია მეთქი ჩემთვის. მომეცით სიძულვილი აფხაზის და სიძულვილი წამეყვანს მეთქი და არა მაქვს სიძულვილი. ხო. არა მაქვს მაგალითად ოსის სიძულვილი და რატო წავიდე და რატო მოკლა ოსი, გამაგებინეთ რა, რომ იმიტომ რომ ის მიწა ჩემია? არ ცხოვრობ იქ, აგრ ცხოვრობ რომელიღაცა ქალ თბილისის რაღაც უბანში და არა რა თქვა ის ჩემ მიწა არის და იმის მიწა დავიცვა და ამიტომ მიწა დარჩება და ადამიანი მოკლა, ოსი მოკლა? ბიჭო არა მაქვს ეს სიძულვილი, მართლა არ მქონდა და იცით რა ძნელია მოკლა ადამიანი თუ სიძულვილი არ გაქვს, თუ არ გაგაბრაზა, თუ არ გამოგიყვანა წყობილებიდან. თქვენ მოკლათ ადამიანს თუ რაიმე ისეთი ცუდი არ შემოვიდა? ახლა ესე პატრიოტული მოტივებით ახლა დავერიოთ ერთმანეთს, ეს ხო იდეა, ეს ხო დანაშაულია ხალხნო. რატო მშენებლობა იყო და ეს ახალგაზრდები რო გაწირა ზელენსკიმ და პუტინმა, ესენი ხო ორივე დამნაშავეა, ორი ადამიანი დამნაშავეა. ამას ხელს უწყობს მსოფლიოს ეგენიც დამნაშავეები არიან. რატო ხოცავთ ამ ახალგაზრდებს? ვერ გავიყავით დედამიწა? ტერიტორია ვერ გავიყავით? რატო რისი გულისთვის კაცო? და საქართველოს კიდე რა ვიცი ახლა როგორ უნდა შეურიგდეთ ოსებს, როგორ უნდა შეურიგდეთ აფხაზებს, იძახეთ ჩვენი ძმებია ჩემი. ერთი კითხე იმას ის ძმათ მიაჩნია ხარ. ეტყობა ვინც ამას იძახეს, შენ ეტყობა იქ ბავშვი არ დაგიკარგია აფხაზეთში. შვილი არ მოუკლია აფხაზებს წვალებით, ხო? იმ მამას აბა აი ეს მაგარი იქნება ის მშობელი, რომ მე ხო შვილი მომიკლა გამიგე აფხაზმა, წავედი და იცი გადავეხვიე რა. იმასაც ხო შვილი მოკდა, შევრიგდით მამები. ხო, აი მე ფიყიდან მოყმე კი არის იცი თვითონ, მაგრამ ეს პოეზია დარჩა. ხო, გახსოვთ იქ, წავიდე მეც იქ მივიდე სამძიმარ უთხრა ჭირისა. ისიც მეამბობს თავისაც მეც უთხრა ჩემი შვილი ჭირისა. გახსოვთ ეგა? იქნება ვეფხის დედა ის ჩემზე მწარეთა ტირისა. ორივე ხო მოკვდა ვეფხის და მოყმეც. მოყმემა პირში რომ შიბლ გაიარა კლდისანი გამიგეთ, გახსოვთ შეერკინა ამასა და იქით მერე გადმოეკიდა სისხლი მაყვებამდე აი ვეფხი კლდით გადამაეკიდა გამიგე. მოყმე სულ ამომდინარი. ეს სიუჟეტი არის დახატული და მერე სიზმრებში ხედავს ეს დედა რა წავედიო რა მე ვარ იქნებ ისეც ნახეთ როგორი ის არის პოეზია არის ესე მართლა ვეფხვზე და ადამიანზე კი არ არის. ვეფხვზე კი არ არის აქ აზრი. აი ეს რო ვიძახით ვეფხისა და მოყმის ქვეყანა ვართო. პრაქტიკაში სადაც ჩანს ეგა. წადით ახლა და დედები რომელიც შვილები დაკარგეს ოსეთში და დედები რომლებმაც ოსმა დედებმა შვილები დაკარგა, შერიგდით აბა? ჰე მიდით. მაგარი ქრისტიანი უნდა იყო ეგ რო გააკეთო. ახლა ლოზუნგებით და მოწოდებებით რო შერიგება ხდებოდეს, მეგობრებო, კარგია. ამიტომ ვიძახი, ქრისტიანობა არ არის მიღებული და ახლა წინ აღნებ შემთხვევაში მთავრობა რას მოგიგვარებს და რას შეგარიგებს და რა უნდა გაერთიანდეთ აფხაზეთთან. ამიტომ არის გაჩერებული ეგ პროცესი 30 წელი, კიდევ 30 წელი თუ იქნებით, მოახალთობ და აღარაფერი აღარ გეცოდინება და მტერობა აღარ ექნება. ხო, აღარ გექნება. აი როგორც თურქეთის სიძულვილი, არც ერთ ქართველს არა აქვს. გააქვთ თურქეთის სიძულვილი თქვენ? მე იქ ვცხოვრობდი 5 წელი, ვერ დავიჭერ, ნუ ახლა ჩემზე არ ელაპარაკ. არც არ ვიცი, იცი? აი რა გაახსენე, მიდიან, მოდიან. აშკარად ჩანს, რომ არავინ თურქეთს არ აკრიტიკებს, არც საშიშროებას გრძნობენ. აი ფაქტურად გათურქება მიდის საქართველოში, აჭარის რეგიონის. კაცი ხმას არ იღებს. ხო, მეჩეთებს უშენებენ, თურქებთან მიდიმოდიან, მაგრამ რუსეთი დაუძინებელი მტერია. იმიტომ რომ ახლო წარსული რუსების ნაგემი აქვთ, რომ აი შემოცვიდნენ ტანკებით, გამიგებ, აფხაზეთში ხალხი დახოცეს. ეს ხალხი ცოცხალია. და მერე ისტორიულად აი კომუნისტური, აი რუსეთი თქვენი დედა ვატირე და სულ და გავიწყათ ირანი რასაკეთებდა? მთელი ქართველი ქალები ირანმა გააუპატურა, წაიყვანა, გაიკეთა შობილა სისხლი. თურქებმა წაიყვანეს ჩვენი ქალები, ბავშვები და დაიცალა. მოსახლეობა დაცალა ქართველებისაგან. რუსეთს კი არ გადაუსახლებია ქართველები რუსეთში, ქალები კი არ გაუპატურებილა, ქალები კი არ წაიყვანა იქა და გაიკეთი შობილე სისხლი, ნეტა მართლა ესე ყოფილიყო, ხო? რატო გაქვთ ეგ სიძული? მე მაინტერესებს, აი სიძული რატო არის ერთის და არ არის მეორესი რა? პასუხი გითხარით რატომ? იმიტომ რომ არავის განცდა შენ აქვს თურქეთი რას გვეკეთებდა ჩვენ მე-13, მე-14, მე-15, მე-16, მე-17 საუკუნე, მე-18 საუკუნე. ეგ ხთაობა აღარ ცხოვრობს. და წიგნებს რო კითხულობენ, ახლა ეგ აღარ აინტერესებთ საქართველოს ისტორია. საქართველოს ისტორია რო კარგად იცოდეთ, საქართველოს ისტორიაში დიდი ადგილი უკავია მტრებს ჩვენსას, სპარსელებს, თურქებს, სულ მუსულმანებს. და მე-19 საუკუნეში რუსეთის იმპერიაში სოციალური პრობლემების წინაშე ჩავდექით და ჩვენი თავგასიებული თავადები ტანჯავდა ჩვენ ქართველებს. რუსების სასიამოვნოდ. ასევე კომუნისტური პარტიის ქართველები ჩვენს ტანჯავდნენ, რუსები რო ესიამოვნებია დახოცა ბავშვები, ხო, რომელიც წასვლას აპირებდნენ, აწამებდნენ უშიშროების კომიტეტის თანამშრომლები. და ვისაც ეგ ახსოვს, სიძულვილი აქვს. და არიან ეგეთი ცოცხლები. ხო, ახლა ჩემს სახლში არ ყოფილა ეგ ტრაგედია, თორე შეიძლება ჩემეც გამჩენოდა სიძულვილი კომუნისტებისა და ადამიანებისა. ასე რომ უგებ მე იმ ადამიანებს, იცი რატო აქვთ ეგ სიძულვილი და ეს არ არის კაი. აქ შემოყვავს ჩვენ ქრისტე როგორც სიყვარული რა, სიყვარულია რა ეს ღმერთი ხო რა. და შეიყვარე მტერიო ქრისტემ თქვა. აი ეს არ შეგვიძლია ჩვენ ნიჭიერა გვაქვს. ხო და ახლა ევროპა იცით, ჯერ ერთი ევროპის სიძულვილი რატო არა გაქვთ იცი? გიცხოვრიათ ევროპაში. და ქართველი ისეთი ტიპია. ასე მე ვიცი ახალგაზრდა კაცი ევროპის ციხეში მოხვდა და მითხრა რომ არ გამაგებინო, აი ეს მე მიქარავს ეს საქართველოს ციხე ამაზე სანატორიუმია, ასე მითხრა. რა იტყუება არ ვენდო იმ ახალგაზრდას? თავის თავზე გამოცადა ეგა. აი ვინც თავის თავზე გამოცადა. ახლა ის ხო არ დაჭირდება ტელევიზორში და ვინ ალაპარაკებს ამაზე, რას ქვას ესვრიან. აი ხედავ ინდივიდუალური, აი ევროპის ციხე, ერთ-ერთი ქალაქი, არ მინდა ვთქვა რა ქალაქია და რა სახე. მაგრამ ევროპა, მაგარი, აი მთელი აი ქუქს დამძინვარებს. რა ციხე იყო, ისა რა იყო რა. მოგონებაა სააკაშვილის თუნდაც რო იძახია, მაგრამ იმაზე ხმას ხო არ იღებენ. ხედავთ? აი რაღაცა ცუდი განწყობა ხო წამოყვა იმ ადამიანს, იმ ქვეყნიდან. ხო, თუ სიძულვილი არა, ხო რაღაცა, ხო აი ამაც რა ეს დაბოღმილი. ასევე სიძულვილი ჩაითესა მავანი და მამანი საფრანგეთიდან ტყინარულ ლექციებს გადმოცემს ის რომ არ მიიღეს. უგზო-უკლო დადის და უკვე რა ვერ იტანს რა. ხო, აი რაღაცნაირად გაამჟღავნებს ხოლმე. მერე უცებ იცი არა ზოგი რაღაცა კაია რა ბოლომდე ხო არ მოგწონს ეგ შენ. ნელ-ნელა ითესება სიძულვილი. ხო. არ არის ეგრე? ასე რომ მეგობრებო, ქართველებს განცდაში აქვთ ევროპაში გიცხოვრია? თქვენ სიძულვილი არის თქვენში და სიძულვილი რო გავატანოთ, ღმერთს უნდა მივიღოთ ეგ. ქრისტე მოვიდა მაგიტომ, ცოდვილი ბუნების გამო არის სიძულვილი. სიძულვილის ომი, აგრესია მოყვება. და რომ ქრისტიანობ თვითონ, სად ჩანს ეს თქვენი ქრისტიანობა? ნანაირი ქრისტიანი ქართველი არ არის. და თან ევროპაზე წარმოდგენა ვის აქვს? ვისაც წარმოდგენა აქვს, ის არც ყვირის მაგაზე, ან იტყუება მაიმუნობს. ეხლა რა ევროპა შეუყვარდა ბატონ გოგიწულიას, რა მელაპარაკა, მე რა დღეში იყო, გისაკავდა. რა ევროპა შეგიყვარდა? თანდათან სიძულვილმა ისე იფეთქა, რომ მიტრიალა და სუდე დააგინა ევროპარლამენტის შენობას. ტიკტოკზე რო დადო, ვაჟკაცი არის ხო, აქეთ ხო ქართველებსაც აგინა იქ იმის დედას. ხო? ბიზნეს ცოლს ესე იგი. ახლა იქ კაი ვაჟკაცობას ამტკიცებს. რატო გაჩნდა მაშინ სიძულვილი? თურქეთში ცხოვრობდი 5 წელიწად ნახევარი და არასოდეს არ შემიგინებია თურქეთი თქვენი სულ ყველაფერი მეთქი რა. თურქები. ადამიანები ხო ზოგან ცუდიც არის, კაი, არ შემიგინებია, რა შოშია სახელმწიფო. პირიქით კეთილი განწყობით დავტოვე და როგორ გრძნობდნენ იცი ამას? აეროპორტში როგორ გაგვაცილეს, რომ მეორედ რო ჩამოვედი კიდე თურქეთში, სტამბოლში, აი როგორც შინაური ისე მე მიღეს, გადავირიე რა. და თვითონ თურქმა სახლიდან გამოყარა სხვა ხალხი და ჩვენ დაგვითმო რა, გავგიზდი ნო. ხო, აი იმ შენობაში რო უთხარი, გაყარა ეს ხალხი. და ჩვენ დაგვითმო. ასე რომ დიდი მნიშვნელობა აქვს შენ ვინ ახარ. და იქ იყო ხალხი როგორ იყვნენ, იცი, და დაბოღმილები ვიღაცეებზე, ხო, იყვნენ. ახლა შენ სიძულვილიც ატარებ და სხვაში რო ეძებ ამას კარგს, შენში არის კარგი? ასევე რუსეთის მიმართ სიძულვილი ღვივდება საქართველოში, მაგრამ მე მიკვირს 20 წლის ბავშვებს რატო აქვს რუსეთის სიძულვილი? ვინ შემოგიტანა ეგ? ესე იგი გიპნოზის ქვეშ ახარ, პროპაგანდის ქვეშ ახარ. კონკრეტულად შენ რუსეთს რამე პრობლემა ქონია? აი რო დაუსვა ყველა იმ ახალგაზრდას, აი არა ვარ ეხლა ეგა, თორე ლექციებზე სულ აი ამას ვილაპარაკებდი ახალგაზრდებში. აი ჩემი აზარტი არის ახალგაზრდებთან, აი კითხვა, პასუხი რაღაც, მე შენ გეტყვი, მე არასოდეს არ მქონია კონფლიქტი მთელი 10 წლის მანძილზე აუდიტორიაში. არასოდეს არ მქონია, ხო, 10-8 წელი ხო რაც ვიყავი, რო დავანები მე თავი. არავისთან არ მქონია კონფლიქტი. ხო, არც სკოლაში ბავშვებთან კონფლიქტი არ მქონია არავისთან. რო აი სიძულვილი წადი თქვენი. უბრალოდ ძალიან მოუმზადებელი იყო ბევრი უწიგნო, მაგრამ არც დავცინოდი არავის, არც მასხრათ არ ვიგდებდი. ხო. და იყვნენ ძალიან მეგობრულად ჩემთან, ხო, არც აცდნენ და საერთოდ არ შორდებოდა ბევრი რა. გარეთ გამოვიდოდი, ხალხი დამყოს ალეკო ცინცაძეს უკვიდა, რატო დაყვება ეს ხალხი ქუჩაში, აქედან ხედავს 4 კაცი, აქედან მოყვება 4 კაცი, იქიდან მოყვება და კითხვა დამისვა ერთხელ სახლში წამიყვა ალეკო ცინცაძე ის რო დაჩხაპნა რაღაცა სისულელე, ხო, გემატრია და რაღაცეები, კაცი რა ელექტრონიკის დოცენტი რო იყო გგბ-ში. ერთხელ სახლში წამიყვანა მანქანით და იქ მისვამდა კითხვას, კათედრის იყო ჩვენთან. ეს ხალხი რატო დაყვებაო? რა ვიცი მეთქი რატო დაყვება? რა იმას არ დაყვებოდა ეტყობა. რატო და ყველას სითბო უნდა იცი, ყველას რაღაცა უნდა. აი ეს გერმანიაში რო ახალგაზრდა დოქტორი რო არის თეოლოგიის, ის ინსტიტუტიდან რო წამოვიდოდით, ხო კითხვას იმსა რო ჩაჯდებოდა ავტობუსში, ჩემკენ ცხოვრობდა. არ მშორდებოდა. ბოლომდე აი კითხვებს იქას მაძრობდა. ისე იყო ჩემთან, გამიგო, მე დაღლილი ვარ, დასვენება ხო გრძნობდა აი ავტობუსში რა გილაპარაკოს აღამოვა უკვე ხო მივდივართ და სახლში. ჩემამდე იქ ცხოვრობდა სანზონაში და აი იქამდე სულ მიმაცილებდა ხოლმე, იცით. ძალიან ბევრი საბურთალოდან ტიპები გამომყვებოდნენ მეტროც ერთხელ წამოვიდა, ისე უკან დაბრუნდნენ, მომაცილეს სახლში. ტრაბახით კი არ ვამბობ, ფაქტს გეუნებით. და აი ახლა მე რო ყოფილიყავი, რა საინტერესოა უნივერსიტეტში, აი ლევანი რო არის, ნეტა რა, აი რა ლიტერატურაზე ელაპარაკები, კონტაქტი არის. აი ყველაფერი ამას აუხსნით, იცი, მე რა ხდება ეს ყველა ევროპა რა არის. აი ვეტყობ, აი რა სიძულვილი გაქვს სკოლაში ბავშვებს რო შევედი მეათე კლასელე, მეცხრე კლასელე და თან მითხრეს ის ეს ყველაზე ველური კლასიაო და ვითომ მორიდებით მეონება, რა გინდაო კაცო, რა ველური, მეცა ვარ ველური მეთქი, კაცო, რა პრობლემაა, დირექტორს ვეუნები. შევედი. ეს ყველაზე ისეთი ნომერ პირველი კლასი, რომელიც არავის არ ექვემდებარება და დირექტორსაც რაღაცა უდიერად და რა ვიცი, 1000 ისენი ჭორები გავიგე, გამიგეთ. შევედი ამ კლასში. ხო და ვნახე სიძულვილი დირექტორის მიმართ. აი დავიწყე კითხვა, აი რატო გაქვს სიძულვილი? რა გინდა სკოლაში? აი ეს ლამაზად კითხვები, პასუხები, რაღაცა სიცილი, ხარხარი, მთელი ამას შემოვიდნენ, დათბა მდგომარეობა. აუხსენი რა არის სკოლა, ვინ არის აქ, რატომ არის დირექტორი? თუ დაცინი და დირექტორი არ ვარ, სკოლა არ ვარ და მასწავლებელი არ ვარ, აქ რატო დადიხარ მეთქი? წინააღმდეგობაში დავიჭირე. ხო და ბავშვებიც ხო აზროვნებენ, კაცო. როცა უკვე ხარ 16-17 წელისა და რაღაცა კუდი ყავარზე გეუბნები, რა სად არის შენი სიამაყე? ასეთ სკოლაში მე არ ასეთი განწყობით მე არ სკოლაში არ გავჩერებულ ვარ მეთქი და უთხარი ჩემი ისტორია. სადაც მე უკვე მართლაც ეგრე იყო, ისეთი სიძულვილი მქონდა სკოლის, აი გელაპარაკებით რა, ეხლა ამას ნებისმიერ დროს შემიძლია ეს ვთქვა. ისეთი სიძულვილი მქონდა, მე 6 კლასამდე გავძელი რა. და მოგიყევით რატო? რა არის ჩაგრავდნენ რა, აი მასწავლებლებიც, მთელი რიგი ისერი და ვიყავი ველური, და სულ გაზეთებში ვიყავი გამოკრილი. აი როგორ შეიძლება ესე მოზარდ 12 წლისა ვარ, ვერ გამიგე რა არის. ესე იგი სად არის არც პედაგოგური ნიჭი ქონდათ არაფერი და უსამართლოდაც მსჯიდნენ, გამიგე და ამას როგორ იმას ვიზამდი, ახლა ქვით ლეწავდი ფანჯრებს და ხან რა ვიცი, მოკლედ არ ვინდობდი არავის რა. და გამივარდა ხმა როგორც აი ველური, როგორც აი გამოუსწორებელი რამის რადგან საკითხი რომ რა ვქნა კოლონია და რაღაცა სისულელე გამიგეთ და ჩემთვის სკოლა იყო ეს იყო ციხე. რა დავანებე თავის არც არავინ არ იცოდა. მე 6 კლასამდე ძლივს მივედი. ხო, თუ და სულ ჩხუბობდი. აი სულ რა, აი სულ და აბა მინიმეს რამე გაებედა. მასწავლებელზე გაბრაზებული მოწაფე შევდგებოდი წიხლებით, ქვებით ყველაფრით, აი კბილებით, ფშხილებით. ხო, გამივარდა გიჟის სახელი და ყველა მერიდებოდა მასწავლებლები. რომ ხელი შემობრუნება იცის, არ ეს რომ აი მასწავლებელს რომ ის სამელედ დაუხეთქე იქა თავში ხო არ ვთხოვდე რა, იმიტომ გადავირიე რა. ხო. სიძულვილი ჩამითესეს, გამიგე? სკოლის რა. ეს ხო მახსოვდა მე. ხო, და მე რომ გავიარე ეს ყველაფერი ინსტიტუტში, არც ერთი ლექტორი არ მეზიზღებოდა. არც ერთი სიძულვით. ბავშვები რა დღეში იყვნენ იქ სტუდენტი? რატო ვერ გავიგე? აი რატო? წადი მაშინ მიატოვე სასწავლებელი. ნიშანი გინდა. შენ მაგაზე ჭკვიანი ხარ? და ბავშვებს რო ეუბნებდი, მიხვდნენ, იცი? აუხსენე, აი ლოგიკურად, აი სკოლაში დირექტორის ფუნქცია რა არის? შენ უფრო მეტი იცი მეთქი? მაშინ შენ იქნებოდი დირექტორი. არ იცი ბავშვებს შეტანილი ქონდათ, აი ვაშკაცობენ, ვითომ უნდა იყვინჩილონ რაღაცა, უნდა დაცინო ვიღაცას. მოდი აი მე დამცინეთ მეთქი, აბა რამე, აბა ჰა. აბა ჰა. დაიწყე აბა. რამე შეგიძლია? აი ესეთი საუბარი უფრო მუხტავს სიტუაციას, უკვე მე გიმეგობრებენ. შემოდიან კონტაქტში და უკვე ავტორიტეტი რო ხარ, გაჩუმდებიან. და ბუზის გაფრენის ხმა აღარ არის. არ ისმის. აი ხო ბუზის ხმა აღარ ისმის, ბუზიც კი კვდება. და ახლა როცა მიდიხარ, აი დღესაც ახალგაზრდები რამდენი სამუშაო არის, ხო, გამოდიან რუსების სიძულვილით. რუსების სიძულვილით ხახნო და ვინ შეიტანა ეს სიძულვილი? ლექტორმა, ხო? ან ლევან ბერძენიშვილმა, ხო? რუსები სიძულვილს რატო თესავ? რა კიღა სიძულვილია მასში? რუსების ადგილზე მერე სხვა იქნება. მერე კიდე იმის ადგილზე სხვა, ესე იგი პედაგოგის მოვალეობაა, რომ სიძულვილში დავტოვოთ ახალგაზრდა? რატო კაც, რატო აკეთებ ამას რა? და გამოდიან და აი ეს ხალხი არის მიტინგზე, ახლა მიდი მოდის. არ გვინდა რუსეთი, წაეთრიეთ სახლში. და ბავშვს რო შეეკითხები, შენ რაღა მოგივიდა კაცო, საიდანა გაქვს ეს სიძულვილი? სადა სიძულვილის ინსტიტუტს ამთავრებ? შენ მაინც რა მოგივიდა? დაგაზარალეს? აი ვისაც დააზარალეს, გასაგებია, ოჯახში დადგა, ქმარი მოუკლეს, შვილი მოუკლეს, ის მოუკლეს და იმასაც კიდე თუ გავამართლებ, კი არ გავამართლებ, გაუგებ, მაგრამ ვეტყვი არ დარჩე მაგაში რა. დაიღუპები. ეგ სიძულვილი შენ ბოლოს მოგიღებს. სიძულვილით არ შეიძლება დატოვეს ქვეყანა. არც ერთი ადამიანი სიძულვილი არ უნდა დაიტოვოთ, აი ეს 100%-იანია. და ამაზე უნდა იმუშაოს ადამიანმა. კი, გვიშლიან ნერვებს, სატანა აკეთებს ამას. მაგრამ რო დარჩებით მარტო, ხო უნდა დაიწყოს ამის გაფილტრვა, გაწმენდა და მერე გადა და რაღაცნაირად სიყვარული განიმსჯვალო ადამიანთა, ის იგრძნობს ამას, იცი? თუ არა და მოშორდები, რა პრობლემაა? და მოზარდმა არაფერი არ იცის, ახლა სკოლაში დადიხარ. ატესტატი გინდა და დირექტორზე კაიფობ აქა? რა ვაგარი ვაშკაცობაა ბიჭო? რა ვაგარი ვაშკაცობაა? დატოვე სკოლა, წადი მეთქი. არა პატმას, არა, ხო, ესე იგი ატესტატიც გინდა რა. და მას ატესტატი რომელიც გაიცემა იდიოტი მასწავლებლების დირექტორის მიერ, რადგან ისე იგი შენც იდიოტი ხარ მეთქი. ამ იღებს შენ დირექტორს ხელს მოწერთ ატესტატი. ხო იდიოტია. იმა თქვა დებილი. აი ეს აწერს ხელს. ესე იგი შენც იდიოტი ხარ. ხვდებოდნენ სიცილით ბავშვები, გაიგეთ, რა თქმა უნდა მეც მეცინებოდა და გადამდები იყო მაგაზე და თან კიდე მერე ცოტა ასეთ ვინც ყოჩი იყო, ხო იცით, ის ყოჩი არ უნდა დავამციროთ, კლასში არის ლიდერი. და ლიდერთან კავშირის რო გაიბება, უკვე მორჩა ის დააწმარებს ყველას. ეს არის ციხეშიც. იცით რა საინტერესო სამუშაო იყო ჩემთვის? მაგრამ მაგრა ვიღლებოდი. მოვდიოდი აი გათანგული რა. და მთელ ენერგიას ვძდებდი, მთელი სიყვარულს, აი მართლაც აი ძალიან ისეთი ის იყო რა, აი მეგობრული დამოკიდებულება მიხაროდა რომ მივდიოდი, იცი, სკოლაში, გამიგე, მაგრამ დირექტორი გადამერია მერე. გამიგე, ვაიმე ვერ გაიგო ზვიადისტი ვარ, ისა ვარ, მთელი მშობლები რა ამ დროს შემწუხდი რა, გინა თუ არა მოდიო რა, არ ილაპარაკო რა, ეს ილაპარაკეო რა, ეს პროგრამაო რა, აი და მაშინ იყო რომ უთხრა რომ არა, მაშინ წავალ მეთქი რა, გაცრათ, არ გეწყინოთ დაქტოვეთ, გაუხართ. საწყალი რა. არ იყო მაშინ მზად დირექტორის საწყალი, შეეშინდა იმას და აი ნახეთ მე გამოამჟღავნე სიყვარული დირექტორის და არ დაუწყე ჭიჭყინი, ვინ კითხავს შენ, არა, მით უმეტეს არავინ არაფერს არ მეუნება, ჩემი ნებით წამოვედი. განათლების სამინისტროს კი არ უთქვია, იმან დამიძახა განათლების სამინისტრომ. ერთი რომ მეთქვა განათლების განყოფილების გამგეს ეს დირექტორი რაღაცას მიხურებს, მეთქი რა ტყავს გააზრობთ რა. იმიტომ რომ ფაქტი რა გაქვს? რა ქუჩაში დარბის ბავშვები ეწევიან, აღვირახსნილობას ვასწავლი, მშობლებს ცემატყება გავამართა, ეს ფაქტი მომიტანე. და ეხლა მე ლიტერატურას სხვანაირად ვხსნი და ხელოვნებას და ესთეტიკას და ეთიკას, ეს საგნები იყო, მაშინ ესე და ეს შენ არ მოგწონს ახლა შენი პრობლემა არის, ხო? მაგრამ შემეცოდა ის, შემეცოდა, იცი. გაუგე, მაგრა გაუგე რა. შეშინდა, იცი რისი შეშინდა, ადგილი არ დავკარგო, რომ მშობლები ურეკავენ და განა რამე შეუნე, ვინ მოვიდა სკოლაში ასეთი ბავშვები, აი გაოცებულები არიანო და ამან ვერ გაიგო კარგად. ბავშვები აღტაცებული რომ შედიან, შთაბეჭდილებას მშობლებს ხო უყვებიან. ესე იყო რა, აი შევული და აბა დღეს ვინც შვილებთან მშობლები ახლოს არიან, ისინი ყვებიან შთაბეჭდილებას, ახალი რაღაც არის, ახალი მასწავლებელი მოვიდა, დაუსწრებლად წარმოვიდგინენ რა მოხდებოდა და მასწავლებლები სულ სკოლაში რო ცხოვრობენ, იქ-იქვე იყვნენ და დაურეკეს დირექტორს. იმისთვის ვინ მოვიდა ასეთი, ვინ არის? ხო რას ასწავლის? ეს დაფრთხა, შეშინდა. დამესწრენ. დირექტორი სასწავლო ყველა დამესწრო, ზიან ბუებივით, ვერაფერი ვერ გაიგეს. არაფერი არ უთქვიათ, გავიდნენ. ხო და თუ რამე იყო ისეთი? ადმინისტრაციული შენი დამატე სასჯელი და შენ მეუნები ეს არ ილაპარაკო და ილაპარაკეს, რატომ მეუნები ამას? რასაც ვლაპარაკობ, იმის ნაყოფი რა არის? ვინმე გაგინა? გაგინა ვინმე? იმას ხო არ ვეტყოდი ახლა დირექტორზე რა ვილაპარაკე იქა და როგორ მოსწავლეს რა ეგ რომ მოესმინა იმას ალბათ გადაირეოდა. იმისთვის ხო არ ვლაპარაკობდი მე. მე ბავშვი მაინტერესებდა სიძულვილი რატო ქონდა დირექტორის. თორე ისე ჩვენში დირექტორი მაგარი დებილი იყო ის. ისტორიის იტყოს სპეციალისტი ისტორიის კითხულობდა და დაცინოდნენ ბავშვი აფელი არ იცოდა და გრძნობს, ინტუიციურად ბავშვი გრძნობს, იცი საგანის მასწავლებელი რომ დებილი არის რა. და ავტორიტეტი რო აღარ ახარ, იცი, მე იმის ადგილზე დავტოვებდი სკოლას. რატო უფრთხილდები იმაზე დირექტორი, ავტორიტეტი აღარ ახარ სკოლაში. არც ფიზიკური ავტორიტეტი გაქვს, არაფერი. მეგობარი იყო ავტორიტეტი, იმაში მაინც ქონდა, კალათბურთსაც მაგრა თამაშობდა, კრივიც მაგრა იცოდა, ყოჩებს რა შეეუნებოდა, იცი? მოიცე რა, წამო დარბაზშიო ჩააცმევდა ხელთა თმას დაუწყებდა ლაწ, მოაჯენდა. აი ეს გააჩერა, ხელში აიყვანა სულ ყველა. და მთელი უბნის მშობლები გახარებული იყვნენ, რომ სკოლაში მოვიდა დირექტორი, ჩემი შვილი ჩააბარეს, ამას ჩააბარეს, დისციპლინა. სკოლის ტერიტორიაზე კაცშვილი პაპიროს არ ვერ მოწევდა. იმიტომ რომ თამაშობდა ბავშვებთან, კალათბურთში ჯობნი და იმასთან ერთად წამოდი, აჩხობი გინდა წამოდი, და გასწავლი რა არის, როგორ არის. ნახეს რომ დირექტორი ყველას ეგრე არის ჩოილარა. და მიხვდნენ რომ ესეთი დირექტორი არ ყოფილა სკოლაში. ჯგუფიც იცის, ფეხბურთსაც თამაშობს, კალათბურთსაც თავს იკლავს. პოეზია იცის, ელექსაობდა ის ფილოლოგია, საათებს ასწავლიდა ლიტერატურაში აიგე. ხო. ჩვენი მეზობელი მეგობარი იყო და მაგასთან ვიყავი მე რელიგიის მასწავლებლად, თქვია, ყდელი არ მინდა აქა და წამო რა ძალიან გთხოვდა. ყველა პირობას თუ შემისვლო წამოვალ მეთქი და შემისვლო არ უნდა იყოს სავალდებულო, არ უნდა იყოს ისე დროს არ დამინიშნოს სკოლის გაკვეთილების მერე დაინიშნოს ეს და ნებაყოფლობით მოვიდეს მოწაფე. არ იყოს ეს სავალდებულო. ძალით არ მინდა ბავშვები იჩნდეს. დამთანხმდა ამაზე და მართლაც სკოლა გაკვეთილების დამთავრების ვისაც აინტერესებდა, ის რჩებოდა. ასეთი კი 6-7 ბავშვი იყო. ეს უფრო სწორი არ არის? ვიდრე შევყარ 40 ისა და დაბოღმილები იყვნენ იქ. რატო მინდა ეგ ამე? რელიგია რატო დავაძალდო? ბიბლია და მთელი რიგი რაღაცეები. დღეს კიდე ისეთი თაობა მოდის ამ ინტერნეტით, უფრო საინტერესო არის მათთან მუშაობა, მაგრამ ისეთი ხალხი ჩაუყენეს მათ და ძველი კომუნისტები, რომ გააჭყიპეს ამ სიძულვილით რა და ფსევდო სიყვარული ევროპის. ეს ხო სწორი არ არის? ეს როგორ შეიძლება ახლა ფსევდო სიყვარული ევროპის 20, 18, 19, 20 წლის ახალგაზრდებს და უყვები ევროპა რა მაგარია და არც გიცხოვრია. ტურისტულად წავიდა ლევან ბერძვის შემოიარა და დაცინი იმ მდგომარეობას, რომელშიც ბავშვები იზრდებიან, საქართველოს მთავრობას იმას. შეიძლება მთავრობას დაცინოს ლექტორმა? სკოლის დირექტორს არ დავცენოდი იქ რო იყავი რო იცოდეთ. არ შეიძლება ეგრე რა. იმიტომ რომ იქ ვარ მე დაქვემდებარებული, ის არის უფროსი. მე რა რო ინტელექტით ჩამორჩება, მაგრამ სტატუსით ის ამაღლებული არის. ის დანიშნეს, მე კი არა. ამიტომ რა პრობლემაა ეგა? არ გინდა წადი. და როცა დამიყენა საკითხი ეს ასწავლეო, ხო არ დავიწყოდი შენ უტვინო ხარ და რა, ხო კარგი, არა ამას მე ვერ შევძლებ მეთქი და ამას ყველა შეძლებს სხვა, მე რა საჭირო არ მეთქი ეგ. წავედი, მე იქ რა რას მიწერდა განათლების სამი, ალბათ მიწერდა რომ როგორც კათედრაზე მითხრეს რომ ბავშვებს უთხრეს ისინი აქ დეპრესიაში ჩავარდაო, ხო მოატყუეს. ესეც მოატყუებდა იმ ბავშვებს. იმიტომ რომ პირობა შეუსრულე, არ უთხრაო რა ბავშვებს რომ მიდიხარო. რატომ მიდიხარო? ეგ პირობა შეუსრულე დირექტორს. რაღაცაში ხომ უნდა ვარგოდეთ სიტყვას, რატო უნდა და რატო უნდა აუხსნა ბავშვები, იცით რა არის? აი დებილი ხარ დირექტორი და დებილი და იმ ბიჭისთვის რომ მეთქვა, ეხლა ის ხო მერე სულ დედას აგინებდა იმ დირექტორს. ძლივს ამოუღეს სიძულვილი დირექტორის თავიდან. ხო, ამიტომ ეს რაღაცას ეტყოდა, იცი, ან წავიდა, ან რაღაცა, იცი, არ შეეძლო, ან რაღაცას იტყოდა ისეც, რომ ესენიც დაეწყნარებინა რა ბავშვები და მე არ მითხრე, ამას ეგორა მე ავიდოდი ეხლა და აუჯანყებდი დირექტორის დებილს ამას. ეგ იყო 88-9-10 წლები, ხო ეგრე ეგ წლები იყო მე მგონი, ხო უკვე ის მეიწყებოდა რა გორბაჩოვი და ზვიადიზმი და ეშინოდა იმას ეგონა მე ზვიადისტი ვარ, ისა ვარ, ესა ვარ, ვერ გაიგო ვინ ვიყავი მე. დაწყალე რა ზვიადისტი და რა ის ადამიანი ვარ რა პირველ რიგში რა. ზვიადიზმი გვინდა ახლა ჩვენ კიდე და ეს სტალინიზმი კიდე. ჩემი უპირატესო ის არის შემეცნება. აი ეს არის ჩემი ხო, არა გადახედე. ხო, შემეცნება, აი ეს არის სიამოვნებას მანიჭებს შემეცნება. აი რაღაცა გარკვეულ აი როგორი ბჭყალებს შემეცნებითი გართობა. ხო, რომ რაღაცა ისეთი კითხვები, რომელიც რაღაცას შევიძენ, რაღაცას ვისწავლი. ისე ახლა ღადაობა და სიძულვილი. ხო და რატომ უნდა დავცინო ვიღაცებს, ხო? სამუშაო მართლაც საინტერესოა ადამიანი როგორია, მით უმეტეს ახალგაზრდები. მერე ისინი გასწავლიან რაღაცეებს, ბევრ კითხვებს სვამენ გაუცნობიერებს და გაფიქრებენ, მერე წიგნებს თან იგიყვანენ. ხო, იმათ წინ უსწრებს შენ წიგნებთან ურთიერთობა იცი, მათ ჯერ არ იციან, მაგრამ კითხვებს ხო სვამენ. ხო, ყველაფერში ბრძენი ხო არ იქნები. ამიტომ კითხვებს რო სვამდელი მეც ვსწავლობდი ბევრ რაღაცეებს. ხო, ფიქრობდი. ხო, თუ რაღაც არ იყო სწორა კითხვები, იმას ვაწარმოებით, რომ გაესწორებინა კითხვები, რომ არ არის, ყველა კითხვა არ არის სწორი. მერე კითხვა შეიძლება შენი არ არის და სხვისია. სხვისი კითხვა რატომ მოგაქვს ჩემთან? შენი ტკივილიდან დაისვას კითხვა, შენ რა გაწუხებს, შენი წუხილიდან დამისი კითხვა. თორე ეს ვიღაცასთან მოისმინე და ეს კითხვა მომიტანე. პირველ რიგში შენ ეს გაწუხებს? ხო, ვისაც აწუხებს, ის არ არის ჩემთან და შენ იმის კითხვა მოგაქვს. მერე შენ ამას მოისმენ, იმასთან მიხვალ და შეიძლება კონფლიქტი გააჩაღო. ხო, ესე ადვილი არ არის ურთიერთობა ხალხთან. ადამიანებთან და ახლა საქართველოში რაც ხდება, ამაზე ავაგეთ საუბარი ჩვენ. აი ეს რა არის? არც ის არის რაღაცა ამის ახსნა განმარტებები, დადის ახალგაზრდები იგინებიან, ხო, რაღაცა ევროპა მინდა, ხო, და რაღაცა მარიაჟობენ, იქ ეპატაჟობენ. რაღაცა გულის ამრევი სიტუაციებია და მერე აგრესიას ამჟღავნებენ, მერე ესენიც უპასუხებენ. აი თუ უპასუხეს, ურა, პოლიცია გვყავს, ცემენ, ურტყამენ. რა ვიცი ახლა თუ შენი ბრალიც არის ბევრი რაღაცეები, ხო, რატო გამოიწვიე ისა? აბა მიზანი არის ჩემი ცემა? არ გამომიწვიო, ანუ გააკეთებ მაგას, ხო? ხო, აფურთხებ, აგინებ, ქვას ესვრით და პასუხის აღარ გაქცეს. ეგრე ადვილი არ არის ეგ. და ასეთი ევროპის ქება და რუსების გინება ეს რა ვიცი, სახელმწიფო მასე ვერ აშენდება. ამიტომ არჩევნების ხელახალი დანიშვნით არაფერი არ შეიცვლება. არა, რას ლაპარაკობთ, ხალხო, აირევა სიტუაციები მაღალ დონეზე რა. ვიღაცას ეწყინება რა, ქოცები და გარგეუნებთ, რომ ქოცებია და ნაცები, გეუნებით პრობლემა სხვაგან არის. ამ პრობლემას თუ მივაგნებთ ერთით,